Tsabayadzes, Akhlaki Mtevnis Kirurgias, Gakhlavt Medicinis Dargi, Romelits Konkretulat, Patient Zemo Kiduris Traumebis Dros Ekhmareba. Zemo Kidur Sakisria Zalian Beuri Funkcia da Mtsire Traumamats, Tu Chuen Armiva Kitkhe Drovlat, Hekim Shezleba Invalidobamdets Ki Migrupanos. Am Qelaqvis Tavidan Natsilebis Miznit Kutaishi Gaixnas Specialuri Ganqopileba da Soret Am Temaze Gavagzelebt Chuen Stubrebtan Ertad. Chuen Stubrebi Arian Irakli Goginava, Kutaisis Referaluri Hospitalis Direktori da Traumatologi. Asebe Baton Georgi Gabunia, Kutaisis Referaluri Hospitalis ortoped, traumatologi da samsakhuris khelmtsvaneli. Mogesalmebit, zalyan did madloba ro yelebtsis. Mogesalmebit da ise me davso piro kitkhes, rogorc isi mtevnis kirurgia zalyan vitro spetsifikis matarebelia da sakartvelosh faktobrot arts qvaus, khom kirurgebi bevri. Ki qvaus tbilisi mtevnis kirurgebi samsukharot mati ritskhvi zalyan tsiria. Tsiria, diakh. Ubralot aseti tendentsia aris, rom mtevnis kirurgia miekutneba meditsinis, zogadat kirurgiis qvelaze akhalgazrda dargi aris da ამერიკელი აი ქირურგი ბუნელი რომელმაც დააფუძნა პირველად ტევნის ქირურგია მივიდა იმ დასკვნამდე რომ ტევანი არის ორგანო რომლის მკურნალობაც არ შეუძლია ჩვეულებრივ ზოგად ქირურგს არც ორთოპედ ტრავმატოლოგს არამედ ტევნით ტევნის როგორც პათოლოგიები ასევე ტრავმები უნდა იქნეს იმის ხელში ვისაც გავლილი აქვს შესაბამისი მომზადება, ანუ ამ ვიწრო სპეციალიზაცია აქვს და თანაც უნდა იყოს აუცილებლად გათვითცნობიერებული მომიჯნავე დარგებში. ესენია ნეიროქირურგია, იგივე მიკროქირურგია, პლასტიკური ქირურგია, ძვალსახსართა ქირურგია. ანუ თქვენ და ამ კაცს ეკუთვნის ასეთი შესანიშნავი სიტყვები, რომ აი წარმოიდგინეთ მიქელანჯელოს ხელი დაუშვათ. ოიმე. მიქელანჯელოს ხელი, რომელმაც ასეთი ქანდაკებები შექმნა. წარმოიდგინეთ, რომ ასეთი ხელი ვინმეს დაზიანებოდა და იმას თავისი ბედი ენდო ნებისმიერი ექიმისათვის, ვინც კი გამოთქვამდა სურვილს ხელი მოეკიდა ამ პიროვნებისათვის, ხო? მაგალითად აქვს აღებული. ამიტომაც ინვალიდიზაცია ძალიან დიდია. კი ბატონო, კი ბატონო. კი ბატონო. ხო, მაგრამ მაინც ინვალიდობამდე რატომ უნდა გევიდეთ? აი, რატომ უნდა მივიდეთ? მოგახსენებთ ახლა. აი, რაშია საქმე? ინვალიდობამდე რომ მივიდეთ, ამისათვის საჭირო არის ადამიანი მოხვდეს არასპეციალიზირებულ კლინიკაში. ანუ მოკლე მაგალითი რომ მოვიყვანოთ, მაგალითად მშრომელი ადამიანი, მუშა ჩვეულებრივი ან დურგალი, რომელიც ოჯახს არჩევს თავისი ხელით, მოხდა მიიღო ელექტროსალაშინით რაღაც ტრავმა, მიიყვანა იგი საცრაფო ნებისმიერი კლინიკის ტრავმატოლოგიურ პუნქტში, სადაც დაფთა ახალგაზრდა გამოუცდელი ექიმი, ჩაატარა მან თავის ჭუვით, ახლა შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, ოპერაცია, რომელსაც ეს კაცი უნდა გადაერჩინა, ანუ ხელი შეენარჩუნებინა, 3-4 თვის შემდეგ მოდის აგერ ბატონ ირაკლისთან, იგივე ჩვენ გაყოფილებაში ეს პიროვნება და შედეგები არადამაგმაყოფილებელია, პიროვნება ინვალიდად არის ქცეული და სადვეძებო და გამოსავალი. გამოსავალი არის იმაში, რომ ტევნის ქირურგია, ანუ პური უნდა გამოაცხოს, მეპურემო ნათქვამია ფაქტიურად, ხო? და ფაქტიურად მითუმეტეს ტევნის ქირურგმა უნდა მოკიდოს ამას ხელი, იმიტომ რომ თვითონ განყოფილება, რომელიც ჩვენ შევქმენით და ჩამოვაყალიბეთ ბატონ ირაკლის თაოსნობით, უაღრესად ევენტუალური პროცესია ასეთი მიმართულების შექმნა. იმიტომ რომ მოიცავს ძალიან დიდ კორელაციის სფეროს, ანუ აქ უნდა იყოს არა მარტო ტევნის ქირურგი, ასევე უნდა იყოს ნეიროქირურგი, ძვალსახსართა ქირურგი, იგივე პლასტიკური ქირურგი, რომლებიც ერთად წარმართავენ ამ ქირურგიულ პროცედურას და არა ვინმე გენიოსი ერთი ადამიანი, რომელიც თავის თავზე აიღებს ამოდენა ფუნქციას. ახლა მინდა გადავიდე ბატონო ირაკლი, მე ფილმებში მინახავს ხო, როდესაც ადამიანი კარგავს თითს, შემდეგ პოულობს ამ თითს, მიდის ავადმყოფოში და ხდება ამის აღდგენა. როგორც მივხვდი, ეს უკვე შესაძლებელია, ხო? ჩვენთანაც. როგორც ბატონმა გიამთქვა, ეს დარგი არის საკმაოდ მულტიპროფილური დარგია, შესაბამისად ამიტომაც დაიკარგა რეალურად საქართველოში სადმე ერთ კლინიკაში ესეთი ცოდნა, იმიტომ რომ ძალიან რთულია მულტიპროფილური გუნდის შეკრება. ჩვენი კლინიკის გამოცდილებით და გამოცდილებიდან გამომდინარე ჩვენ მოგვეცა ესეთი ფუფუნება, რომ შევკრიბეთ ეს გუნდი. შესაბამისად ის დაზიანებული თითი, მოწყვეტილი კიდური თუ თავის როზე იქნა მოტანილი და შენახვის წესები იქნა დაცული, შესაძლებელია მისი რეკონსტრუქცია, რა თქმა უნდა. ეს არ არის მედიცინაში ზოგადად არ არის 100%-იანი გარანტიები იმისი, რომ შედეგი დადგება. ანუ ჩვენ ვიძლევით ერთადერთ გარანტია, რომ ჩვენი შესრულებული სამუშაო იქნება მაღალხარისხიანად შესრულებული. ამის იქით
რაიმეს გარანტირება ცოტა უკვე სიმულაცია იქნება უფრო ვიდრე დაუშვა და სიმართლე. შესაბამისად ჩვენ ერთობლივი მუშაობით ჩამოვაყალიბეთ ეს განყოფილება. პევანი არის ძალიან რთული ანატომიის მქონე სტრუქტურა. ნერვები, მყესები, ძვლები, თითოთითისთვის თითოწყვილი არტერიები, ვენები და ყველაზე დიდი მაგისტრალური ნერვი, რომელიც ქვეყნის რა თქმა უნდა და მთელი სირთულე ეს არის იმაში, რომ ეს ყველაფერი ძალიან მცირე ფართობშია მოქცეული. არ არის საკმარისი მხოლოდ ამ ყველაფრის აღდგენა, ამ ყველაფერმა უნდა იმუშაოს. ხადია, ჩვენ გვინდა შედეგი. შესაბამისად ეს ინვალიდიზაციის მაღალი ხარისხი დამოკიდებული არა მარტო იმაზე, რომ შეასრულა ქირურგმა სამუშაო, შემდეგ იმ პაციენტმა უნდა შეასრულოს ვარჯიშები, რეაბილიტაცია, ძალიან რთული პროცესია ეს და შესაბამისად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ცალკე მიმართულება გაგვეკეთებინა ამისი ცალკე ადამიანები, რომელმაც გაიარეს გადამზადება ავსტრიაში, ყავდა ანატომიის ინსტიტუტში გაგზავნული, თუ წელიწადში ერთხელ ჩადიან და ახალ სეგმენტებს სწავლობენ, იქ არის საკმაოდ კარგი გვამური მასალა და საკმაოდ დიდი ცოდნა დაგროვილია ანატომიის. შესაბამისად დადიან ეს ქირურგები, ამერიკელი ქირურგები ჩვენთან იყვნენ შარშან ჩამოსულები, პატარ-პატარა ტრეინინგ კურსები ჩაატარეს და საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდა ის, რომ ჩვენ შეგვიძლია ამის კეთება და რეალურად როგორ გეგმიური და ასევე გადაუდებელი. როგორ გეგმიური, ასევე გადაუდებელი, რა თქმა უნდა, მწვავე ტრავმა თავისთავად, მწვავე ტრავმა შემდეგ გაგეგმიურებული, ანუ სადღაც მივიდა გაუკეთეს რაღაც პირველადი დახმარება, შემდეგ მან გადაწყვიტა, ან არ გადაწყვიტა ექიმთან მისვლა და დარჩა ინვალიდი, ან შექცევადი, ან შეუქცევადი. ესე იგი, უნდა იცოდეს მოსახლეობამ, ვის უნდა მიმართონ მსგავს შემთხვევაში და ასევე სასწრაფო. მაგრამ თქვენ თვითონი, ანუ ეს ითვალისწინებს თითიდან დაწყებული მოსახლეობაში მარტო ეს არის. უწოდებენ არის ეს. უწოდებენ ხელს, იგივე მოსახლეობაში მტევანი ითვლება ხელად, რაც ჩვენი თვალსაზრისით არასწორია ასეთი დაყოფა, იმიტომ რომ მტევნის ქირურგიაში შედის წინა უხვი, შუა მე-13-დან თითის ფალანგების ჩათვლით ხელი ამ უბნის ქირურგია. იბატონო და მტევანი მოგეხსენებათ, იმდენად ანატომიურ ფუნქციონალური ორგანოა, რომელსაც შეუძლია თავის წვინში ნებისმიერი უნატიფესი იმპულსის განხორციელება, ასე ვთქვათ, ქმედებაში მოყვანა. ჩათვალეთ ახლა, რომ ოსტატი, რომელიც აკეთებს იგივე კორონაროგრაფიები, გულის იცით ხო, იქ ამას აკეთებს იუველირული ფილიგრინული ტექნიკები, ეს ყველაფერი და ახლა ოსტატი, რომელიც მუშაობს და არჩენს თავისი ხელით ოჯახს და თუკი ეს ხელი უქმდება მას პაციენტსაც და თუკი ეს ხელი უქმდება მას ფაქტიურად ოჯახი კარგავს მარჩენას. ამაში ის ექიმი სპეციალისტი ასეოს, ვინც ენაზეა კონკრეტულად, ჩვენ რო რამე დაგვიმართა შევა ნიკოლოს თორნიკე და მარჩენა ხელი ხარ ჩემიო გამოთქვაცა თუმცა ზოგი მემარცხენია, მაგრამ იცით რა მაინტერესებს, თქვენ ახსენეთ ტრენინგები და სწავლება ხელი. თუ არის დაგეგმილი მაგათ თბილისშიც იგივე სწავლების ჩატარება, ტრენინგების გადამზადების? ჩვენ გვაქვს ზოგადად ევექსის ქსელის კლინიკებში არის ესეთი ტენდენცია, ჩვენი კლინიკა ორიენტირებულია რაღაც ახალი მიმართულებებით, როდესაც ეს მიმართულება იქნება პოპულარული და უკვე ჩვენ გზას გავკაფავთ, ესე ვთქვათ, და დავამკვიდრებთ იმას, რომ ადამიანების გონებაში ჩამოყალიბდა, რომ მტევნის ქირურგია იდეაში საქართველოს გარდა ყველგან გამოყოფილია ეს ტენდენცია. ქირურგია პოსტსაბჭოთა სივრცეშიც კი ხარკოვში მტევნის ქირურგიის ინსტიტუტი არსებობს, ცალკე 8 სართულიანი შენობა, სადაც მარტო ამას აკეთებს ის ხალხი. შესაბამისად, როდესაც ეს ფსიქოემოციურად ჩამოყალიბდება ადამიანი, რომ ეს არის ვიწრო სპეციალიზაცია, როგორც იყო ეს ადრე უდუშაურმა გამოყო ეს და რეალურად 1982 წელს გამოყო. 82 კონდათ ბატონი ოთარ გუდუშაურის დროს ეს დარგი გამოყოფილი ცალკე და განყოფილებაც იყო, შემდეგ მოიტანა დრომ და დაიშალა ეს ყველაფერი. შესაბამისად ჩვენ ისევ მივდივართ, მოგვეც ამის საშუალება, მოგვეც ამის ფუფუნება და მივდივართ აუცილებლობა, პირველ აუცილებლობა, რა თქმა უნდა, მივდივართ იმის კიდრო
გამოვყოთ ეს დარგი, შესაბამისად, როდესაც ეს იქნება პოპულარული და წარმატებული პროექტი, შემდეგ რა თქმა უნდა გავიტანოთ. რა თქმა უნდა გავიტანოთ. ახლა თქვენს მენისას გამახსენდა რამდენიმე ჩემი მეგობარი, რომელსაც ტრავმის შედეგად გრძნობელობა აქვს დაკარგული თითებში. არის შესაძლებელი რომ მას აღუდგეს, აღსდგეს გრძნობელობა? ესე იგი, შესაძლებელი არის, პირველ რიგში უნდა გაკეთდეს დიაგნოსტიკა, თუ რატომ აქვს, თუ რა დონეზეა დაზიანებული, არის თუ არა ნერვის დეფექტი. შეუძლებელი, ესე ვთქვათ, ქირურგიაში დღესდღეობით არაფერი არ არის ბჭალებში, რა თქმა უნდა. შესაძლებელია დიაგნოსტიკა გაკეთდეს, შესაძლებელია შეეთავაზოს მას კონკრეტული რაღაც კურნალობები და მოლოდინი. ხო, ყოველთვის რაც შეიძლება მივიღოთ, ის არ არის ჩვენი მოლოდინი. შესაბამისად, პაციენტსა და ექიმს შორის ძალიან მთავარია, რომ პაციენტმა იცოდეს, რას მიიღებს მაქსიმუმ. შეიძლება მას სხვა რაღაცა უნდა. მაშინ ჩვენი ურთიერთობა ვერ შედგება, რა თქმა უნდა. მოკლედ, ვისაც აქვს პრობლემა, ჯერჯერობით ხოლმე ქუთაისშია საშუალება, რომ დააგეგმაროს სპეციალიზირებული ცხადია. სასწავლებელი საქართველოში, რა თქმა უნდა, თბილისში შედარებით მოწესრიგებული აქვს საქმე, ჩვენი კოლეგები, ჩვენი მეგობრები არიან, ლებიც კარგად უძღვებიან ამ საქმეს და დასავლეთ საქართველოს ასეთი არ ქონდა სპეციალიზირებული და ჩვენს კლინიკაში, ქუთაისის რეფერალურ კლინიკაში არის უკვე ტრავმატოლოგიის ბაზაზე ეს ქვემი მართულება და შეუძლია პაციენტებს მიმართონ. ეს მიხარია, რომ ესე გააქტიურდა რეგიონული მედიცინა, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ ყოლია სტუმრები სხვადასხვა რეგიონებიდან, რომელიც მთელი რიგი პროცედურები, რაც დედაქალაქში არ ტარდება, ქუთაისში. არა, მე მხოლოდ ქუთაისში ტარდება, მაგალითად საუბარია რომ თბილისში გადმოვიდეს და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. ინსულტის ნექსი ჩვენ კლინიკაში დავნერგეთ ის ინსულტიც, ანუ ჩამოვარჩენილი პაციენტები, ანუ მიმართულება გვაქვს ისეთი, რომ ახალი რაღაც გაკეთება რომ გინდა, ისეთი რაღაც უნდა გააკეთო, რაც უკონკურენტო იქნება. და არის კიდევ ასე. ტრავმის ქირურგია და ადამიანი, რომელიც სიკვდილს აგაცილებს, მოკლედ აგარიდებს, თუ კი ცხოვრობ ქუთაისში. იმეც ვიტოვებ, რომ ეს ყველაფერი თბილისშიც იქნება და სხვა დიდ ქალაქებში საქართველოს მასშტაბით, რომ ნებისმიერ დროს გეოგრაფიის გამო არ უნდა დაიჭაროს ადამიანი, რომ რაღაცასგან შორს არის. ბრილიანტის ხელი, ხო? პაცკალზმულს საჩნულსა გიფს. მოგლედი დიდი მადლობა, წარმატება მინდა გუსურო დარკს თქვენ თავის თავად და იმეც ვიტოვებ რომ მართლაც გაიზრდებით უფრო და მასშტაბი უფრო დიდი იქნება ვიდრე არის დღეს. მოთხოვნა ცხადია რომ არის და იქნება. მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ასე დასრულდა ჩვენი გადაცემა. დასრულდა ეს ამბავი და სიზმარი ხაფისა. დავიშვიდობთ ჩვენს მაყურებელს. დავიშვიდობთ და იმეც ვიტოვებ რომ ვიწრო სპეციალისტებიც იქნებიან, რომელიც ენის დაზიანების შემთხვევაში გუშველი ტელეწამყვანებს. გარდაიყავით ენა, არ დაუზიანებია ქრონიკის წამყვანს, ასე რომ 2 საათზე უყურეთ ქრონიკას აუცილებლად.